Sziasztok! Smarodatanut res aris samariteli squira vezalian lipas saharebidan es adgili rotsa matskhovari rotsats matskhovari esaubra samaritel potina samaritel khals miqvars upirveles qovlisa imitoro დედამიწაზე ორი სქესია, კაცი და ქალი. კაცებს უნდა უყვარდეთ ქალები, უყვარდეთ კაი გაგები, ქრისტიანული გაგები, ჯენტლმენურა, დიდი პატივისცემით, ისე ძველი ტრადიციებით, ქართული ტრადიციით, ძმანო და დანო. და იცით თქვენ, რომ ადამი, რომ შექმნა უფალმა სამოთხეში, მიუხედავად იმისა, რომ სამოთხეში იყო ადამი, მამისი შემწევქმეთ, არ არის კარგიო, რომ მარტო იყოს. ესე იგი, კაცი და ქალი, ეს არის ღვთივკურთხეული, ძმანო და დანო. მიყვარს, იმიტომ რომ ზოგჯერ ჩემი მრევლის, ჩემი ამ 30-იანი წლის მდლობის პრაქტიკიდან მოდიოდა ისეთი გოგონები, ისეთი ქალები, ძმანო და დანო, არა ყველა ესეთი, რა თქმა უნდა, მაგრამ ზოგიერთი, რომლებიც აი ცხოვრება ისე მოიტანა თავის უმეცრებით, თავის რაღაცნაირად მოხდა ესე, რომ ძალიან პატიოსნები, ძალიან კარგები იყვნენ, მაგრამ აი სამარიტელი ქალივით ყავდათ 1, 2, 3, შეცდნენ 4 და 5 კაცი როგორც სამარიტელს, მაგრამ ისე წუხდნენ ამაზე, რომ აი ზოგიერთი ქალწული არ იყო ესეთი. და ძალიან ბევრი მათგანი სორგზას დაადგა, აი როგორც სამარიტელი. და დღესაც ძალიან რელიგიურები არიან ისინი. აი მიყვარს ზუსტად ამ რელიგიურობის გამო ეს საოცარი ქალი სამარიტელი, ფოტინე, ძმანო და დანო. ასევე მახსენდება, რომ ნუ საერთოდ ძალიან მიყვარს ქალი, მიყვარს ჩემი ცოლი. ცოტა ისეთი განცხადებაა, მაგრამ რა ვიცი, საქმე თუ ამტკიცებ, მე მგონი მიყვარს ჩემი ცოლი. რა ვიცი, მე მგონი რომ ძალიან მიყვარს. და მიყვარს იმიტომ ქალები, რომ ჩვენი უდიდესი დღეს მისი ხსენებაა, წმინდანი თამარ მეფე, ძმანო და დანო ქალი იყო. და როგორ არ გამიხსენოთ ჩვენ დღეს ვეფხისტყაოსნიდან თამარ მეფის შესახებ, რომ წერს შოთა რუსთაველი: თუმცა ქალია ხელმწიფე, მათ ღვთისა დანაბადია, არ გათნევთ იცის მეფობა, უთქვენოდ გვითქვამს კვლადია, შუქთა მისთაებს საქმეცა, მისი მზებრ განაცხადია, ლეკვი ლომისა სწორია, ძუ იყოს თუნდა ხვადია. ასევე მიყვარს, იმიტომ რომ ჩემი წლების განმავლობაში პირველი გლობის სულ ქალები იყვნენ ჩემები, რატომ კაცი. კაცები იშვიათად, არ ვიცი, ალბათ ომი რო იყო იქ 92, 13, 14 კაცი, არ ვიცი. იმდენად ბევრი იყო ქალები ჩემებში, რომ მე სემინარიაში დავწინოდნენ კარგი გაგებით, რომ მამა ალექსანდრე არისო დედრიონის მხედრიონი. ისე ამბობდნენ. ძალიან ბევრი ქალი. საქმე მოციქულთა ეს უკუტავი წიგნი, ძმანო და დანო, რომელიც ჩვენ ვახსენებთ წინა კვირას და რომელიც დღევანდელ დღეს, აი ესე დღევანდელ ყოფაშიც ესე შემოსულია და დღეს რაც ხდება, იქ რაც წერია, დღესაც ხდება. აი ერთ-ერთი მათგანი კიდევ, რაც ახლა თქვენ საქმე მოციქულთან გავიხსენოთ მე-16 თავს. შაბათ დღეს გავედით კარიბჭის გარეთ, დინარის პირას, სადაც სალოცავი გვეგულებოდა, ესე იგი ასე ვთქვათ, მოლოცვა, ცნობილი მოლოცვები. აი საქმე მოციქულთა არის უკტავი წიგნი, დღევანდელი წიგნი. ხედით ჩვენ და ველაპარაკებოდით იქ შეკრებილ დედაკაცებს. ერთი დედაკაცი ქალაქ თეატრიდან სახელად ლიდია ძოწეულით მოვაჭრე ღვთისმოშიში ისმენდა უფალმა გაუხსნა გული პავლეს სიტყვების მოსასმენად, როდესაც მოინართნენ ისინი და მისი სახლობა, გთხოვა მოდით ჩემ სახლში
დარჩით და დაგვიღოლიათ. ასევე გავიხსენოთ პრისკილა ძმანუდა და ასევე იოანე ოქროპირის ოლიმპიადა და საერთოდ ხვდებით ალბათ რომ ქალებს დიდი როლი ჰქონდა ძალიან ვენერსაცხებლე დედები რომ გამიხსენოთ რა დღის მე დღეს ერთი უბრალოდ ორი დიდი მარგალიტი მოვიტანეთ მაგრამ ერთს გადავდებ და სხვა დროს მოგართმავ და გაგამდიდრებთ მაგრამ ერთი ისეთია რომ ისეთი ისე გამდიდრდებით რომ ის მეორე სხვა დროს იყოს მეორე იმიტომ მინდა რომ სხვა დროს მოგართვათ რომ დღეს ცოტა ჩქარობ ყოველთვის ჩქარობ გამოდის ესე ჩქარობ რადგან გაგიხარდება ჩემა უფროსმა ჩემი უფროსი ბიბიჭი დღეს ჯვარს იწერ ჩვენ ბრევზე ეკატერინე გაბრიელაშვილზე და ჯვარს წერ შიომღვიმეში რატომღაც ესე მოინდომეს ასე რომ დღეს დიდი სიხარული მაქვს ისედაც უპირველეს ყოვლისა რადგან ყირადღია და ყოველთვის დიდი სიხარული ეკლესიაში და მადლობდა მეორეც აი ესეთი მერტმა ინებოს რომ ჯვრის წერი დაგვიგვინდეს და ბედნიერები ამხოხოთ და გამრავლდნენ და გაიხარნენ. დავითი და ეკატერინე. ამიტომ მე დღეს მოგავთმევთ ერთ მარგალიტს, მაგრამ ზმანო და დანო დღეს ზოგიერთისთვის საქართველო გაიხსნება როგორც ყველაზე ძვირფას თელ სოფლიოში რამდენი ქვეყანაც არის, ყველაზე ძვირფას ქვეყნად წარმოჩინდება. ზოგ მაინც ეს ისტორია. ага зогитус ის პირველი აღმოჩნდება მე მინდა აი ეს შესახებ ვისაუბრო თქვენ იცით რომ სამარიტელი ქალი წყლის ასავსებად მივიდა შუადღეს ესე იგი იმ დროს არავინ არ ახსენდა წყალს მივიდა იმიტომ რომ ესეთი ცოდვილი ქალი რო იყო ცხვენოდა ხალხში გამიგე თქვათ რომ ისულიყო იმ დროს დილით ღამე ან საღამოს როცა ბევრი ხალხი მიდიოდა სიცხის გამო შუადღეზე არავინ არ მიდიოდა ცხვენოდა სხვათა შორის აქვე აღნიშნავს საბურთალოს საიტზე დაიდო კერკირაში აღდგომის დღე ალბათ ბევრმა ნახა იქ ისროდნენ ფოთნებს და ვერ გაიგეს ფოთნებს რატო ტეხდნენ არის ესეთი გადმოცემა რომ ღვთისმშობელმა და მენელსაცხლებელმა დედებმა როდესაც ნახეს რომ ქრისტე აღსდგა სიხარული ღამე გაიხსნენ და სწორედ იმ წყაროებთან სადაც ღამე ავსებდნენ წლებს კოტლინითი თიხის ჭურჭელით დედები გაიგონეს ამ დედებმა ქრისტე აღსდგაო და სიხარულისაგან ეს თიხის ჭურჭლები გაუარდა და გაატყდა აი ამ ტრადიციის აღსანიშნავად საბერძნეთმა რატომღაც საბერძნეთმა ეს ტრადიცია შეინარჩუნა და აღდგომა დღეს ნახეთ ალბათ ეს საიტი აღდგომა კერტირაზე და ყველა სახლებიდან ისვრის კოტნებს ზოგი პატარა ზოგი დიდებს და ასე შემდეგ ლამაზ სანახავია ნუ ეს ამის აღსანიშნავად უბრალოდ გადაუხრით და ფოტინე მივიდა წყაროსთან და რა ბედნიერება დაინახა მაცხოვარი მაგრამ მან არ იცის ვინ არის ჯერ რასე ღირს ეს ქალბატონი ზმანო და რასე ღირს მაცხოვარი ზის და მე ახლა მოკლედ ვიტყვი უთხრა მას იესო წყალი დამალევი და ქალმა უთხრა რომ როგორ დაგამევინო წყალი არ ჭურჭელი გაქვს არაფერი როგორ უნდა ამოიღო თან სამარიტელებიო ისა იუდეველები არ ელაპარაკებიან ქალებს შენ რატომ ელაპარაკებიო და ასე შემდეგ და მოკლედ მაცხოვარმა ცნობილი სიტყვები უთხრა თუ გახსოვთ რომ ამ წყალს ვინც დალევს ისე მოწურდებავ და მე მივცემ წყალს ისეც ეს ღვთაებრივი მოწურებაზეა ლაპარაკი და აღარასოდეს მოწურდება წყალიო და მაშინო მომეციო მეო ეს წყალი და უფალმა უთხრა რომ წადი დაუძახე შენ ქმარსო მე ქმარი არ მყავსო სწორად თქვიო იმიტომ რომ ეხლა ვინც ყავს მე ხუთი არიო შენი ქმარი არ არიო და ესე იგი დაფარული უთხრა არავინ არ იცოდა ხუთ კაცთან რო ქონდა უკდერთობ ამ ესე იგი ქალს და უთხრა ხედავ რომ წინასწარმეტყველი ხარო და ვიცი რომ მოვა მესია და ყველაფერს გვეტყვისო და მაცხოვარი უნება ეს მე ვარ რასასწაულია ძმანო და დანო რისი ხისი გახდა ეს ქალი და ნახეთ ქალს რომელსაც ცხვენოდა ხალხთან
გამოსვლა, გაიქცა სუკაში თავის კალაში. და ეუნება, ყველაფერი მითხრას გამიკეთებიაო, ანუ გაშალა სოდები, უკვე აღარაფრის წვენი იმდენად ბედნიერი. და გამოდით, ნახეთო, ის სხვა არის მესიაო. სუქარელები გამოვიდნენ, დაპატიჟეს მაცხოვარი, ორი დღე ყავდათ სახლში და აი მის მერე, ზუსტად ეს ის ხალხია, იმის მერე გამოდიან. აღარ წელიწადი ყოველ წელს იმის მერე 2000 წელია ძმანო დანო გამოდიან 2017 და რასაც ხედავ ჩვენ ტელევიზი ცეცხლის გარდამოსვლა რომ არის აი ზუსტად ეს სამარიტელები ზუსტად ეს გალილეველები ზუსტად ის არაბი ქრისტიანები არიან რომ მოდიან ხიჟინით ღვთაებრივი ცეცხლის გარდამოსვლას ეგებებიან ძმანო და დანო აი ესენი ზუსტად ეს ხალხია და მე ეს ყველაფერი რომ გავიაზროთ როდესაც მე ვიყავი პალესტინაში კიდევ ვიმეორებ როცა არაბები პიჯვარს იწევდნენ იქით ხარეს ესე იგი გალილეაში იქით ხარეს სამარიაში მე ვიფიქრე ჯერ რომ ალბათ იმიტომ იწერე რომ ფული უნდა ვერ გავიგე მე ვერ ვიყავი მაშინ პირველად ვიყავი მეგონა რომ ეგენი ყველა მუსლიმები იყო და მაშინ არ იყო ესე რომ ტელევიზიებში როდის გამოცემდნენ ამას აკრძალული იყო და როდესაც ვიკითხე და ვკითხე ჩვენო მართლმადიდებლები ვართ და საიდან მეთქი და როგორ საიდან ჩვენო ქრისტემ გაგვანათო აი ეს დღევანდელი სახარება ძმანო და და ასევე მინდა აქ აღნიშნო რომ დღეს გძელდება აღდგომის დღეები და აღდგომის დღეები ღვთაებრივი ცეცხლის გარეშე ჩვენ ყოველთვის უნდა გავხსენოთ წარმოუდგენელი იმიტომ რომ ეს ისეთ სასწაული ხდება აღდგომის ტაძარში ძმანო და დანო იმ ჩვენი სარწმუნოების გამარჯვების, ჩვენი სარწმუნოების დასტურის, დამამტკიცებელი პირდაპირ ძმანო და დანო რომ ეს სიხარული თან დევს აი ეს ღვთაებრივი ცეცხლის გარდამოსვლა ყოველ დღეს აღდგომისას ძმანო და დანო და მე მინდა თქვენ აი დღეს ზუსტად ეს შედარება მოვიყვანო რომ ცხეთა, ნუ საქართველო და იერუსალიმი ძმანო და დანო ეს ასე ვთქვათ ერთი და იგივეა მეორე იერუსალიმი თქვენ იცით უწოდებენ საქართველოს ცხეთას და მე ზუსტად დღეს მინდა გაჩვენოთ ქართლის ცხოვრებიდან რომ საქართველო არის ქვეყანა აქ მომხდარი სასწაული მე ამ სასწაულზე განახეთ ისა მოგიყვებით გესაუბრებით ძმანო და დანო სასწაული რომელიც ჩვენთან მოხდა არც ძველახთმაში და არც ახალახთმაში არც წმინდანზე ესეთი სასწაული არ მომხდარა არასოდეს ძმანო და დანო. აი მე მინდა გავიხსენო ეს და თან გაჩვენოთ რომ ღვთაებრივი ცეცხლი პირდაპირ ღვთაებრივი ცეცხლის შესახებ პირდაპირ წერია წმინდა წერილში, იმიტომ ზოგიერთი ამბობს რომ არ წერია წმინდა წერილში. ზოგიერთი საერთოდ დასცინის ამ. ზოგიერთი ამბობს რომ არ არსებობს ეს ღვთაებრივი ცეცხლის გარდამოსვლა და ასე შემდეგ. აი ჯერ მივყვეთ ამ უდიდეს სასწაულზე. საოცარ რაღაცას გიყვებით ძმანო და დანო. თქვენ იცით, როდესაც მირიან მეფე და ნანა დედოფალი მოიქცა წმინდანმოს მოცვით, გადაწყვიტეს რომ აეშენებინათ ტაძარი იქ სადაც ვეთი ცხოველი. და იქ სადაც სიდონიას ჩახუტებული ქონდა კვართი უფლისა იმ საფლავზე ამოვიდა ხე დიდებული ნაძვი და მოჭრეს ეს ხე საშენ მასალა რომ გამოეყენებინა. დაჭრეს რამოდენიმე ნაწილი და ის მთავარი ნაწილი ვერ აღმართეს, ესე იგი რომ მოკიდეს ხელი ავერ არ იძულოდა. და ტირილი დაიწყო მეფე მირიანმა, იმიტომ რომ მას ეგონა რომ ესე იგი ღმერთმა მიატო ასე დროს ვერ იღებენ, ესე იგი რაღაც განსაცდელია და ტირილი წავიდა, ტიროდა სანამ არ ჩაეძინა. ხოლო ღამე, აი ასე წერია, ოდეს ახლოვდებოდა ცისკარი, მაგრამ ღამე დგა ნინო წმინდა და ლოცულობდა ხელაპრობით. და აჰა, ის ვითარცა ელვა გამოგწინდა. ესე იგი ცაში ელვასავით გამოგწინდა რაღაც. და ზედა წარმოდგა ჭაბუკი ანგელოზ. ყოვლად ნათლითა შემკობი. შემოსვილი ცეცხლის ზეწრითა. დასთქვა სამი სიტყვა უთხრა ნინოს.
და ნინო იქვე დაეცა. პირსაზე და ესე იგი შიშით პირი დადო, თავი დადო მიწაზე. და ანგელოსმა მიიღო ხელი სვეტსა და ახამახლა სიმაღლესა ზე ჰაერტას. ესე იგი ანგელოსმა სამი სიტყვა უთხრა და ეს და ახამახლა ზე ცათა, ანუ ანგელოზი წავიდა აი ეს სვეტი, ესე იგი ეს ხის ნაჭერი, დიდი ხის ნაჭერი. ანგელოზმა ახამახლა ისე რომ გაუჩინა და ის ზემოთ რო წამოიდგინოთ, ეხა წავიდა და სამი თვალს ამიეფარა გაუჩინა. და ამ დროს სიდონი, ეს სხვა სიდონია, რა თქმა უნდა, ვინც ახლია, ახლავს წმინდა ნინოს, ეუბნება: დედა ნინო, რა მოხთაო ესა? და წმინდა ნინო ეუბნება, გამნაგზო წმინდა ნინო ეუბნება, რომ დაემხეო და ხმა არ მოიღო. და სიდონი ეს დაემხობა და ესე უჩუმრად არის. ამ დროს ნინო წამოხტება, წამოდგება წმინდა ნინო, წამოაყენებს სიდონიას და გარბიან ერთი 10 მეტრით მოშორდებიან იმ ადგილს. რატო ხდება ეს? როგორც ეთყობა და უყურებენ ზეცა და ანგელო ზემოთ უყურებენ ეს სვეტი ხო აიტანა ცაში ანგელოზმა. და ამ დროს უყურებენ, როგორც ეთყობა ანგელოზმა უთხრა ეს სამი სიტყვა: ზეცა დამაგდება და ჩამოვა ცეცხლოვანი. რაღაც ამდაგვარი უთხრა. და იმიტომ მოშორდა ნინო, რომ იცოდა უკვე ეს ცნობა, რომ ზეციდან წამოვიდოდა ეს სვეტი ცეცხლოვანი. და ესე იგი, ნუ იმ ადგილზე ალბათ ცეცხლოვანი სვეტი რო წამოსულიყო, ცოტა მოშორდა და იყურებიან და ამ დროს მოდის წმანო და დანო სვეტი ცხოველი. აი ეს ჩვენი სვეტი ცხოველი ზეციდან მოდის და ეშვება როგორც ცეცხლი მირომდინარე სვეტი. გესმით წმანო და დანო ეს რასასწაული აღესრულა ცხეთაში? და როდესაც ორი წრთა მანძილზე იმ საფლავზე გაჩერდება ეს სვეტი და მოდის ცეცხლია და მოდის მირონი და ცეცხლოვანი სვეტი. ამიტომ ქვია სვეტი ცხოველი, ანუ ცოცხალი სვეტი. და ესე იგი, ნუ მერე თქვენიცით რა სასწაულები ხდება, როგორი იკურნება. ეხა წარმოიდგინეთ, ესეთი ამბავი ხდება და თელს ცხეთას მოედო, პირდაპირ წერია ქართულ ცხოვრებაში: არამატო ცხეთა სოფლებიდან იწყო ხალხმა სვლა, გაიუსო წელი ცხეთა. ჩვენ ადვილად შემიძლია წარმოვიდგინოთ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ხშირად დავდივართ ცხეთაში, აქვე არის ძმანო და დანო და ბევრჯერ ვართ ნაფოფი. ესე იგი დიდი ამბავი იყო და მოდიოდა ყველა იკურნებოდა და მკვდარიც კი აღადგინეს, მკვდარიც კი აღსდგა ძმანო და დანო. და აი მე მინდა ვთქვა, რომ მკვდარი, რომელიც ერთადერთი შვილი ურიებმა მოიყვანეს ებრაელებმა, იმიტომ რომ მიხვდნენ ისინიც, რომ ესე იგი ნინო ხო ქადაგებდა, რომ ეს არის მესია, ამბობდა ქრისტე მესია, და ეხა ესეთი რამ რომ მოხდა, მიხვდნენ რომ ნამდვილად ქრისტე მესია მოვიდა და ტირის ეს мама და ამბობს: ნათელო თვალთა ჩვენთან და მივისწრაფოთ ნათლისა მის საკვირველისა ხილვა ცოლს ეუნება. და ნახეთ რას ამბობს: ნამდვილვე ესე ნათელი მისი ნათლისა გამოჩენილი არს, რომელსაც წინასწარ მეტყველი ჩვენი მოასწავებდნენ ქრისტეს. ანუ ძმანო და დანო, ეს ნათელიო ზუსტად ქრისტესგან მესიის ნათელია, რომელიც წინასწარ მეტყველები ამბობდნენ ნათლის შესახებ. აი მაგალითად, როგორც ისაია წინასწარ მეტყველის მე-60 თავი: ნათელი ღე იერუსალიმ, რადგან მოვიდა შენი ნათელი, უფლის დიდება შენზე და გამორწმინდა. რა თქმა უნდა, აქ ლაპარაკია ქრისტეზე. მაგრამ ხედავთ ის რას ამბობს, რომ ის ცეცხლოვანი სვეტი არისო ის წინასწარ მეტყველებაო, რომელსაც ამბობდნენო წინასწარ მეტყველებნიო. გამიგეთ? ამიტომ ეს ეხება რა ქრისტეს ნათელს, ასევე არ შეიძლება არ წარმოვიდგინო და ირიბი წინასწარ მეტყველებად არ მივიჩნიოთ ღვთაებრივი ცეცხლის გარდამოსვლის. აი ნახეთ, მე გავაგრძელებ ისაიას და თქვენ მიხვდებით, რასაც უყურებ ცეცხლის გარდამოსვლის დროს ტელევიზორში, ზუსტად იმას სავიკითხავ, ისეთ სასწაულია: შენზე უფალი ინათებს და მისი დიდება შენზე და გამოფწინდება იერუსალიმს, და მოვლენ ხალხები შენს ნათელზე და მეფენი შენი სხივების ნათებაზე,
თვალი მოატარე ირგვლივ და იხილე, ყველანი იკრიმებიან, შენთან მოდიან, მაშინ დაინახავენ და გაიხარებენ. ამაზე მეტი ნათელი რა უნდა იყოს, რომ ეს ირიბად არის კიდევაც ღვთაებრივი ცეცხლის გარდამოსვლის წინასწარ მეტყველება ძმან უნდა დანო, როგორც აი ეს ურიად ყოფილი კაცი ამბობს და ადასტურებს ქართლის ცხოვრებაში. და გამიცოცხლე შვილიო და შეეხებიან ძმან უნდა დანო ამ ცხოველმყოფელ სვეტს და დარიც კი აღსდგება. ესე იგი, ეს ერთი, მაგრამ მემატიანე, კიდევ რასასწაული მოხდა. თქვენ იცით, რომ აი ეს ხო უდიდესი სასწაული, ამნაირი სასწაული ხო არ მოხდა. ამნაირი არაფერი არ ყოფილა, ძმანო და არც მეწამული ზღვის გაშლა და საერთოდ რაც არც იმ ნათელი სვეტის ტარება, ესე რომ ანგელოზმა სვეტი აღამაღლა და შემდეგ ციდან წამოვიდა ღვთაებრივი სვეტი ძმანო და დანო და დაადგა საპლავს უფლის კვარცს, სადაც იყო უფლის კვარცი ძმანო და დანო და ამდენი სასწაული ხდებოდა, ესეთი რამ არ მოხდა. ასევე შეგახსენებთ ცხეთაში დიდ სასწაულს, როდესაც იოანე კათალიკოსი მიიყვანეს. ეს უ პირველი დღეებია გარიჟრაჟი საქართველოს ქრისტიანობის. ძმანო და დანო მიიყვანეს ერთ ადგილას, სადაც აკაკის ხე იყო, ძუძუს წყაროს რო უწოდებ, ჯვრის ქვედიცით ეს ადგილი, ცხეთის ჯვრის ქვემოთ. იქ იყო ამოსული აკაკის ხე და რატომღაც იყო, რომ ფრინველები, დაჭრილი ფრინველი მივიდოდა აკაკის ნაყოფ შეჭამდა და იკურნებოდა, მაგრამ ადამიანები არ იკურნებოდა. და აი ეს რა არისო უთხრეს კათალიკოსს და ეს დიდი წმინდა კაცი იყო და თქვა, რომ ეს წინასწარ სახიაო ღმერთმა განსაჯავრო ეს ღვთის განგებითო, რომ შემდგომ მომხდარიყო საქართველოში ეს სასაუთმოქმე დიხე, რომ ჯვრები უნდა გამოჭრათო მოკლედ ამ ხის გამო და ეს უკვე იმოქმედებს და ადამიანებისთვისაც, რადგან ქართველმა ხალხმა მიიღო ქრისტიანობა, ადამიანებისთვის მაკურნებელი გამოდგებაო. გამოჭრეს სამი ჯვარი და ჯერ კი არ გამოჭრეს, ჯერ დადეს ეს ხე სვეტცხოვლებთან ახლოს და თქვეს დავენოდოთ ღვთის ნიშანსო და 37 დღეს ზუსტად ეს დაემთხვა მეორე კვირას აღდგომისას, ჩვენ რო ჯურებ, ჩვენ რო მივაბრძანებ, ჩვენ პატივ ხვდა უჯარმაში მივაბრძანებ ამ ჯვარს და 37 დღეს გამოჩნდა ძმანო და დანო, ნახეთ, მეორე სასწაული, არანაკლები. და აი ეს სასწაული, რასაც ახლა მე წაგიკითხავ, იქ ითვლება საქართველოს ეკლესიის დაბადების დღედ და აღინიშნება სულთ მოფენობის შემდგომ 4-შაბათს, ძმანო და დანო, ცხეთის ჯვრის გამოცხადება. იხილეს სასწაული პატიოსნისა ჯვრისა, ვითარცა ცეცხლი. დგა და ვითარცა ალი აღეგზნებოდა ზედა თავსა ჯვარისასა. იყო მზისა უწინვალეს და ვითარცა ღუმელისა ნაპერწკლები. აი ღუმელი და ხვამოდის ნაპერწკლები. აღვლენა ძლიერად, ეგრეთ სახეთ ანგელოზნი აღვიდოდეს და გარდამოვიდოდეს პატიოსნასა ჯვარს. და ნახეთ რა ხდებოდა ძმანო და დანო. ხოლო ბორცვი იგი ჯვარისა, ჯვრის მთა. ყოველი ქვეყანა და ყოველი ბორცვი და მთა ირგვლი, ხო გახსოვთ ეს ბორცვები, მთები, ირგვლი, ზედაზედი. ბორცვ და ღელეთა, ღელეები, ბუღი ნისლის, ესე იგი, ნისლისა, სურნელისა აღვიდოდა ყოველსა ბორცვსა და მოეფინებოდა ყოველსა ქვეყანასა. ზეციდან ხმანი დიდნი გამოებისა ანგელოს და ისმოდა და ყოველი ბორცვი, ყოველი ხევი, ყოველი მდინარე ცეკვავდა. უფრო სწორად მე გადავაკეთე, აქ წერია, რომ იძრეოდა ფრიად და ესე იგი აი ესე სურნელოვანი ყოველი მთა, როგორც საკმეველი ისე ადიოდა, ეს მთები იძრეოდა ძლიერა, სურნელი ადიოდა ანგელოზების ხმა ზეციდან ისმოდა ძმანო და დანო და შეშინდეს და უკვირდეს ფრიად ხალხს საქართველთა და ძრწოლით თაყვანისცეს პატიოსასა ჯვარსა და სიხარულით და დიდით მადლობდეს და ადიდებდეს ღმერთსა. რომ აი ეს მეორე უდიდეს სასწაული და როგორ არ გაგვახსენდება ჩვენ ძმანო და დანო 97 და 152 ფსალმუნები, რომელიც აი ამ დიდ სასწაულს ეხება ნამდვილად. ნახეთ, დედავიწის ყველა კუთხე მშველა
უშველა ესე შვე ნახა დამიწის ყველა კუთხე შველა ჩვენი ღმერთის შეხაღადეთ უფალს მთელო ქვეყნიერება ახმაურდეს ზღვა მისი სავსება სოფლიო და მკვიდრნი დინარებმა ტაში დაუკრა თებმა ერთად იმხიარულონ აი ის რაც მოხდა ძმანო და დან და 158 ფსალმი იქნება სახში წაიკითხო თანამედროვე ენითაც სადაც პირდაპირ წერიან ბორცვები ხეები კედარნი ვენახნი ყოველნი ცეკავენ ხიარულობენ ესე იგი უფალო გამოჩინებასა შენსაო ესე იგი რა სასწაულია ძმანო და დან აი ესეთი უდიდესი სასწაულები აღესრულება და რაც მთავარია წმინდა ჩვენს წმინდა წიგში წერია რომ ზოგსო გონიავ რომ ეხა არ აღესრულება სასწაულები ამიტომ მემატიანე გვეუბნება რომ რამდენი სასწაული აღსრულებულა კიდევ ეს რაც წავიკითხეს ძირითადად რაც მოხდა უამრავი სასწაული აღესრულება და ერთ-ერთ სასწაულს აღნიშნავს რომ ძალიან ბევრმა წმინდა მამა საუკუნეების მანძილზე ნახა აქ ესეთი სასწაული დანიელ წინასწარმეტყველის წინასწარმეტყველება გახსოვთ თქვენ ძველთა დღეთა ქრისტეს მეორედ მოსვლის აღწერა როგორ იქნება როგორი სახე ექნება ქრისტეს და აი აქ ძველ დღეთა ესე იგი გამოსახულია მაცხოვარი ესე იგი თითქოს მოხუცი ჭაღარად მეფით ეს დანიელის წინასწარმეტყველებით და ხშირად უნახავთ ეს სანახაობა. ზოგჯერო, ზოგ წმინდანს უნახია სიკცვეტის თავზე ჯდომარე ქრისტე მოხუცებული სახით, ნათელი მთლიანად, ზოგს უნახია სვეტი ცხოვრის თავზე, ზოგს უნახია სვეტი ცხოვრის იმ სვეტზე, ჩვენ რომ მივდივართ და ვეტაყვანებით, იმ სვეტის გვერდზე ეს ნათელი უხილავს მანო და დანო, ასევე მრავალი სხვა სასწაულებს აღწევს მემატიანე და ამბობს დღევანდელ დღეზე. ჩვენ იმ დღეზე მაშინ ძველად რომ დაწერა, მაგრამ ჩვენც იმ გაგებით წერს, რომ დღევანდელ დღეზეც ვიგულისხმოთ. სვეტი ცხოველსო სასწაულებიო, სვეტცხოვლის სასწაულები არ შეჩერებულა. უბრალოდ ჩვენი ურწმუნოების გამო ჩვენ ამას ვერ აღვიქვამთ. ანუ ძმანო და დანო, ეს სასწაულები ისევ მოხდება, თუ ჩვენ წმენით მივალთ და წმენით მივიახლებით სვეტის ცხოველს მანო და დანო. შეჩერებული ხილულად არის იმის გამო, ჩვენი უწმინოების გამო, ხოლო წმინდათა მამათა დღესაცო მათო ესე იგი ამ წმინდა მამებს და დღესაც ვინ წმინდა ცხოვრებს და წმინდა შეეხება მანო და დანო არ მოაკვდება ეს სასწაული, აი თავი რა. და ზოგს ზღაპარი როგორი ეს ყველაფერი იქ ცეცხლის გარდამოსვლა იერუსალიმში და ეს რაც მე ვთქვი ამის დასტურია ძალიან ხატოვნად რომ გამოთქვა და ხშირად ვიმეორებ ირაკლი აბაშიძის ერთ-ერთი დიდებული ლექსი რომელიც შეც ირაკლი ამბობს თუ ყოველივე არის სიზმარი თუ ბინდისფერი არის ყოველი რატომ დგას მაშინ დღეს ცხეთის ჯვარი რატომ დგას ისევ სვეტი ცხოველი ქრისტიანს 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 აკი აბა მე წავალე ხო